გამარჯობა, მე ვარ ნინა, ეს არის ბებია ჩემი ალოჩკა. ველოდებით ნანას, იგვიანებს რეპეტიციიდან მოდის, ძალიან დაღლილია და დასასვენებლად ვიკრიბებით ხოლმე ამ კაფეში. თურმე ძალიან რთულია, როდესაც ხედავ დედას აუთსაიდერში, როგორ განიცდის, როგორ ნერვიულობს, ძალიან რთულია. აი როცა ვიდექი აუთსაიდერებში, ყველაზე ნერვიულობდი დედაჩემზე, იმიტომ რომ ნუ არ შეიძლება ნერვიულობა. 5 წლის წინ დაუდგინეს დიაგნოზი, ძვლის კიბო აქვს. ეხლა დამიჯერებთ, რომ ეს ადამიანი არის საშინელი დიაგნოზით. ხო და იმდენად ძლიერია, იმდენად მაგარია, ანუ ეს არის ჩემი მაგალითი. იმედი აქვს ყველაფერი. იმიტომ მიყვარს იმედის ტელევიზია, იმიტომ რომ ქვია იმედი, ხალხო, იმედი ბოლოს კვდება. Надежда умирает последней, რა ესე. ნუ შეიძლება ყველას გთხოვთ, რომ დავამესიჯოთ ნანას და ლევანს. 95 111. ყველაზე ადვილი ნომერი. 1 1 1.